დავიფიცე კიდევაც, პირობაც მივეცი, ეკლესიაშიც ვიყავი, ღმერთსაც ვუთხარი, რომ ნუ ვსო, აღარ უნდა ვქნა და გთხოვ დამეხმარე, მონასტერშიც წავსულ ვარ. აი ანუ ძალიან ბევრი რაღაც ვცადი, ანუ ხო მჯეროდა რა, მე მაგ ყველაფრის რა, რომ შევძლებდი და ეს ბოლო იყო რა, მაგრამ ნუ აი ამ თავში რო რაღაცა აზრები გაიელვებდა ხოლმე, მერე უკვე ვსო, ანუ ვაფშე მავიწყდებოდა რა ყველაფერი რა, ანუ საერთოდ ყველაფერი მავიწყდებოდა, ის პირობაც ის და რომ მოვიხმარდი მერე მახსენდებოდა. ბევრი რა ხმა რო გესმის და ეს ყველაფერი რო სადღაც დანაშაულის გრძნობისკენ რომ მიექანება რა, ანუ აი წერტილი იყო ძირითადად აი რა რავი, ანუ სულ დანაშაულის გრძნობას განვიცდიდი რა, სულ იმედგაცრუებას განვიცდიდი და მაგაში ვიყავი და მერე ისევ რა უნდა მექნა, ხო, ანუ ვცდილობდი რომ ისევ გავქცეულიყავი მაგ მდგომარეობიდან, გავქცეულიყავი რითი მოხმარებით, უფრო მეტის მოხმარებით, მერე იქ რაღაცის დამატებით, რაღაც რომ აი ეს.